სფერო ჰოლდინგის ერთ-ერთი კომპანია სფერო ავტო, რომელიც ყველაზე მოთხოვნად პროდუქტს თავაზობს მომხმარებელს. დილერებისთვის და კერძო პირებისთვის სულ უფრო და უფრო რთულდება ავტომობილის გაყიდვა. მე ალექსანდრე ვარ, კომპანია სფერო ავტოს წარმომადგენელი და დღეს ვისაუბრებ იმ შეკითხვებზე, რომელიც ყველაზე ხშირად არის დასმული მომხმარებლის მხრიდან. კომპანია სფერო ავტო ყიდლობს მომხმარებლებისგან ავტომობილებს. ავტომობილები ზოგჯერ რამოდენიმე თვის მანძილზეც კი დგანან ავტოსადგომებზე. კონკრეტულად დილერი ან მფლობელი ვერ ახდენს პოტენციური მყიდველის პოვნას. აქედან გამომდინარე ჩდებით ჩვენს და მომხმარებელს თავაზობთ ინდივიდუალური გადახდის პირობებს. მომხმარებელს შეუძლია თანხა მიიღოს რამოდენიმე თვეში ან მიიღოს თავისივე ავტომობილით ყოველთვიური სარგებელი. სფერო ავტო ახდენს ნებისმიერი მოდელის, სლოვანებისა და მარკის ავტომობილის შესყიდვას, ასევე ჩვენ განვიხილავთ როგორც საკოლექციო, ასევე საანტიკვარო ტიპის ავტომობილების შესყიდვას. ავტომობილის შეფასება ეს არის ეკონომიკური ოპერაცია, რომელსაც დიდი მნიშვნელობა აქვს ავტომობილის შესყიდვისას. პირველ რიგში ჩვენთან ავტომობილის გარეგანი დათვალიერება ხდება კონკრეტულად გაყიდვების მენეჯერების მიერ. ამის შემდგომ ხდება ვინკოდის გადამოწმება, ხოლო შეთანხმების შემთხვევაში კომპანია თავისი ხარჯებით უზრუნველყოფს ავტომობილის მიმდინარე დათვალიერებას ავტოსერვის ცენტრში. თავდაპირველად საჭიროა დაგკავშირდეთ მითითებულ ტელეფონის ნომერზე ან Facebook გვერდზე მოგწეროთ, შემდგომ უკვე დაგკავშირდებიან გაყიდვების მენეჯერები და მოგაწვდიან დეტალურ ინფორმაციას. ხოლო რაც შეეხება საბუთებს, ავტომობილი უნდა იყოს თქვენს მფლობელობაში, ჩვენ შეგვიძლია განვიხილოთ ისეთი ტიპის ავტომობილები, რომლის ღირებულების გარკვეული ნაწილიც არის ლომბარდში. სფერო ჰოლდინგის სათავო ოფისი მდებარეობს წერეთლის 18 ნომერში, ექსპო ჯორჯიას პირველ პავილიონში, ხოლო ასევე ყოველდღიურად მუშაობს ჩვენი ფილიალი ცინცაძის 41 ნომერში.